საქართველოსთვის ავარჩიე ბოლნური ჯვარი და საფრანგეთისთვის ავარჩიე ეიფელის კოშკი. ახალი წლის სათამოშებს გვანან რა უბედურება, ეს კომპლიმენტი. არ უნდა იყოს მხოლოდ ეგზოტიკური და უნდა იყოს რაღაცა თანამედროვე სპორტსმენი. ზოგისთვის იყო ბარკალაიას ნარდი, ვიღაცისთვის კიბოსკის, რაც ასევე ძალიან სასაცილოა. სოციალურ ქსელში დაწერილი კომენტარები მინდა წაგაკითხოთ, თუ წინააღმდეგი არ ხართ. აი, კიბოსკისერი გავიგე. კი, აი, ნახეთ, უფრო იუმორისტულია. უცებ ეს გამახსენდა. ეს მაგის სასაცილო. ვინ არის დიზაინერი და ბიუჯეტიდან რა თანხა იყო გამოყოფილი ამ ფორმის შესაქმნელ წუხვარ მონაწილეების ნაცვლად, რომ ასე მოუწევთ წარდგენა. Ну, რა ვთქვა, ამ შემთხვევაში შემაწუხებლად წრელი უნდა ყოფილიყო და кайია რო იყო, იმიტომ რომ დავიმახსოვროთ, სამზარეულოში მიდიან თუ ოლიმპიადა. ეს მისაღებია ძალიან სასაცილოა, იმიტომ მართლა სუთეთრები იყვნენ და გავდა ექიმებსაც და გავდა ზარეულებსაც. ახალი წლის სათამოშებს გვანან რა უბედურება, ეს კომპლიმენტია ჩემის აზრით. ხო, როდოს ახალი უნდა საერთო დღესასწაული იყოს, საერთო მხიარულება და იქ რაღაცნაირად ლამაზად უნდა გამოჩენილიყვნენ. ეს არის სუსუ პირველი რო მივიღე შემოთავაზება, არ ვიყავი თბილისში, ვიყავი ამსტერდამში, ვიწყებდი იქ რაღაც ოპერის გაფორმებას და ვიყიდე ეს ბლოკნოტი და დავიწყე ამის ხატვა. ეს იყო რაღაცა პირველი სულ ჩანახატები ამ ყველაფრის და იმის გამო, რომ თქვა დისტანციურად უნდა მომხდარიყო ეს ყველაფერი, ვფიქრობდი როგორ გითხრა, რა შეიძლება ყოფილიყო, რაც ადვილად გამომივიდოდა, რომ აქ იქიდან გამეკონტროლებინა. ავტორი ვარ მე. უბრალოდ შესრულებაში და ესე დოკუმენტალურად ჩემი სახელი შეიძლება არ ჩანს. ამ თქვენ არ შეგიკერავთ, ანუ მე არ შემიკერავს. თორემ პროცესსაც კურირება პროცესები და თქვენთან თავი. მე ფიქრობ, რომ უნიფორმა როგორიც არის, აბსოლუტურად პასუხობს იმას, რაც სადაც იყო და ჩვენები, სადაც უნდა შემდგარიყო, ასე ვთქვათ, ამ უნიფორმის შეფასებაც, განსჯაც და დანახვაც. ეს არ ყოფილა გაკეთებული რაღაცა ტელერეპორტაჟისთვის, ან რაღაცა მოვლენისთვის, რომელიც ფრაგმენტული, გადიდებული ფოტოებით უნდა აკრიტიკო სოციალურ მედიაში. ეს არ ყოფილა ამოცანა ჩემთვის. ჩემი ამოცანა იყო ის, რომ ეს ხდებოდა, ანუ სააღლუმე უნიფორმა, რომელიც ხდება ოლიმპიური თამაშების გახსნისთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, სანახაობაზე, რაც არის წელს გამართებოდა ყველაზე არაორდინალურ ან სრულიად განსხვავებულ ფორმატში, თუ შეიძლება ესე ითქვას, და ეს იქნებოდა გემის გემბანზე წარმოდგენილი ქართველი სპორტსმენების ჯგუფი, რომელსაც უნდა ჩაევლო სენის სანაპიროზე. ანუ ამ შემთხვევაში ამოცანა და ეს ხდება პარიზში, ეს ხდება საფრანგეთში, ოლიმპიური თამაშებისადმი მიძღვნილი სანახაობა, რომელიც ძალიან კონკრეტული ამოცანაა, ასე ვთქვათ. მოქმედება, რაც უნდა მომხდარიყო, არის ეს, რომ სპორტსმენებს, უკვე წარმატებულ სპორტსმენებს, ამასაც მნიშვნელობა აქვს, რომ როდესაც იქ ხარ, შენ უკვე განსაკუთრებული ხარ. ამიტომ განსაკუთრებულათაც უნდა გეცვას რაღაც თვალსაზრისით. მაგრამ არ უნდა იყო ალბათ აი ამ საერთო მხიარულებიდან ამოვარდნილი, არ უნდა იყო მხოლოდ ეგზოტიკური და უნდა იყო რაღაცა თანამედროვე სპორტსმენი რეალურად. ეს არის, რომელსაც უბრალოდ ყველა მიხვდებოდა, რომ ხარ ქართველი. ამის ერთადერთი გამოსხატულება, რაც არის, არის ჩვენი დროშის ფერები, რომელიც ძალიან რთული კომბინაციაა თავისთავად, წითელი და თეთრი. მაგრამ ძალიან ბევრი ვარიაცია აქვს, თქვათ, რა პროპორციით გამოიყენებ წითელს, რა რითი, როგორ გითხრათ, როგორ გამოხატავ ამას ყველაფერს. ამიტომ ჩემი მთავარი იდეა იყო, რომ გარედან ისინი ყოფილიყვნენ თეთრ სამოსში, რომელიც შესაბამისი იქნებოდა გარემოსთვის და შიგნით ქონოდათ რაღაცა ჭრელი და დასამახსოვრებელი ფერთა კომბინაციით გაკეთებული ორნამენტი, რომელიც შესაბამებოდა მოვლენას ერთის მხრივ და მეორეს მხრივ საქართველოს. საქართველოსთვის ავარჩიე ბოლნური ჯვარი
და საფრანგეთისთვის ავარჩიე ეიფელის კოშკი და ამ ორის კომბინაცია იყო ეს ორნამენტი, რომელიც ზოგისთვის იყო ბარკალაიას ნარდი, ვიღაცისთვის კიბოსკის, რაც ასევე ძალიან სასაცილოა, იმიტომ რომ ქვეყანაში, რომელშიც სრულიად გამრუდებულია რეალობა, სადაც აღქმა და დამოკიდებულება საკითხისადმი არის სრულიად სხვადასხვა სიპტყეებში, რა თქმა უნდა, მეც გავიცინებდი ამ ყველაფერზე, მაგრამ იმ მოვლენისთვის, რისთვისაც ეს გაკეთდა, ვფიქრობ, რომ სრულიად ადეკვატური იყო. მეც გავიცინებდიო, ანუ არ გაგცინებიათ კრიტიკაზე? კრიტიკაზე არ გამცინებია, კრიტიკაზე გული დამწყდა უბრალოდ ამ შეუსაბამობაზე, ამ რაღაცა სევდაზე, რომელიც სრულიად საქართველოს რაღაცნაირად მოსავს ახლა. იცით, 4 წლის წინ, როდესაც იმართებოდა ზაფხულის ოლიმპიური თამაშები ტოკიოში, მაშინ შედგა კონკურსი, რომლის ამის შედეგები მე არ ვიცოდი და დამიკავშირდა ოლიმპიური კომიტეტი, რისთვისაც გავაკეთე სააღლუმო ცერემონიალის გახსნისათვის ტანისამოსი. იაპონიის დროშა თეთრ ფონზე, წითელი წრე მზე და იმაში ჩავსვით მაშინ იმის, რა ქვია, ნიკორწმინდის ქვაზეკვეთის ორნამენტი და ნუ რაღაცა ეროვნულობაც იყო და იაპონიაც იყო და ყველაფერი იყო და აქაც თითქოს იგივე გზით წავედი. სხვათა შორის ერთ-ერთი არგუმენტი, რადგანაც დამიკავშირდა ოლიმპიური კომიტეტი, მითხრეს ის, რომ იაპონიაში ოლიმპიური თამაშები იყო ყველაზე წარმატებული მათთვის და 8 ოქროს მედალი აიღეს, თუ 8 მედალი აიღეს და ამიტომაც უნდოდათ ამ ყველაფრის გამეორება. Real time, same.